წინასწარი დაკავების იზოლატორიდან ქართული ოცნების კიდევ ორი მხარდამჭერი გაათავისუფლეს კიკბოქსინგში საქართველოს სამგზის ჩემპიონმა ცოტნე შენგელიამ და ვოვა ჯანეზაშვილმა 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა თელავის იზოლატორში მოიხადეს. გათავისუფლებამდე ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა თელავის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს და კახეთის სამხარეო სამმართველოს იზოლატორთან ფეხით მივიდნენ. სპორტსმენებს გათავისუფლება კახი კალაძემ მიულოცა. ცოტნე შენგელი და ვოვა ჯანეზაშვილი კარლეთში მომხდარი ინციდენტის დროს დააგავეს. გოის სასამართლომ ორივე მათგანს 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ეს ადამიანები, რომლებიც დღეს განთავისუფლებული იყვნენ გოგიაშვილი, შენგელია ჯანეზაშვილი, სრულიად უსაფუძლო, უსამართლოდ იყვნენ დაკავებულები, მათ 15-დღიანი საჯარო მოიხადეს და ჩვენ უბრალოდ მოვედით მათ ხარდასაჭერად. ჩვენ აფეს არ გვეშინია, ბოლომდე ვიბრძოლებთ. პირობები არ იყო ისეთი ხარ, ნეიბი არ იყო ბალიში რაღაცა, მაგრამ თავს ეხა ნორმალურად რა. და არავის ვაკადრებინებდი, არავის პიროვნება რომ ვიღაცა მაგაცა მოკადროს.